ოპერის თეატრში შეკრებამდე ქართული ოცნების პოლიტიკური ელიტა, ხელისუფლების ლიდერები და მთავრები საპატრიარქოში იმყოფებოდნენ, სადაც კათოლიკოს პატრიარქს 90 წლის იუბილე მიულოცეს. ქართული ეკლესიის წინამძღვარმა დღეს უამრავი მილოცვა მიიღო, მათ შორის საზღვარგარეთიდანაც ერთ-ერთი მათგანი პოლიტიკურად სრულად არაკორექტული იყო. მის ალოცი რუსეთის პატრიარქს ეკუთვნის. საბაბუაძე შეხვდა საპატრიარქოში მისულ სტუმრებს, ეს ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. საბა, თუ გამოეხმაურნენ მაღალი იერარქიის სასულიერო პირები დღევანდელ გლობალურ აქციას? დიკო, დღევანდელ გლობალურ აქციას მაღალი იერარქიის სასულიერო პირები არ გამოეხმაურნენ, არანაირი კომენტარი საკითხთან დაკავშირებით მათ არ გაუკეთებიათ და არ უსაუბრიათ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით. დღეს მართლმადებლური ეკლესია ილია მეორის 90 წლის იუბილეს აღნიშნავს და ამ ღონისძიებაზე, რომელიც ოპერისა და ბალეტის თეატრში იმართება, იმყოფება მაღალი იერარქიის სასულიერო პირები. თითქმის ყველა ეპარქიის წარმომადგენელი იმყოფება დღეს ოპერისა და ბალეტის თეატრში დაგეგმილ ღონისძიებაზე და მედიის წარმომადგენლები, როგორც ყოველთვის, ვცდილობდით დაგვესვა შეკითხვები მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობასთან და მათ პოზიციებთან დაკავშირებით, თუ რას ფიქრობდა საქართველოს საპატრიარქო, საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით და რას ფიქრობდა ასევე მის გადაყვანის საკითხთან დაკავშირებით. დღეს მედიასთან კომენტარი გააკეთა საქართველოს მართლმადებელი ეკლესიის პროტოპრესვიტერმა გიორგი ზვიადაძემ, რომელმაც აღნიშნა, რომ ჯერჯერობით საქართველოს საპატრიარქო კოში მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან და გადაყვანასთან დაკავშირებით საუბარი არ ქონია და შესაბამისად პოზიციას, პირად პოზიციას ვერ დააფიქსირებდა. იმის შემდეგ ეს ყველაფერი მხოლოდ მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც საერთოდ საქართველოს საპატრიარქო განიხილავს საკითხს და გავრცელებს საერთო მიმართვას და განცხადებას. ასევე ვკითხეთ პოზიციის დაფიქსირება мама андрия ჯაღმაიძემ, ჯაღმაიძეს, რომელმაც საკმაოდ რთული და გაუგებარი პასუხი გაქვცა და გვითხრა, რომ არანაირ შუაში არ იყო დღევანდელ დღესთან და დღესთან მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა და შესაბამისად ის ისე შევიდა ღონისძიებაზე, რომ მედიასთან სხვა დამატებითი კომენტარის გაკეთება არ ისურვა. მამა გიორგი, დააფიქსირებ თუ საპატრიარქო პოზიცია მისცა საკაშვილს? არ ვიცი, უნდა ვიკითხო. მომისმენა თუ აქვს რა ვალდებული? უნდა ვიკითხო. კი ბატონო, უნდა ვიკითხო აუცილებლად. მე არ ვიცი ამ წუთში ხომ? მოდი. არ დაინტერესებს ხარ. ეცეთ რა შეიძლება? ეს გამალობაში მის მდგომარეობა კონკრეტულად ძიმე არის. რას ფიქრობთ? ჩვენთვის სასულიერო პირები, მაღალი იერარქიები, ეცეთ ამასთან დაკავშირებით თუ საპატრიარქო ჩათვლის აუცილებლად, საპატრიარქო თუ ჩათვლის? არ თulit საჭიროთ რომ საპატრიარქო უნდა გამოეხმაუროს ამ საკითხს? ეს უნდა ვკითხოთ აუცილებლად საეკლესიო იერარქებს, მაგრამ ძალიან გთხოვთ, ერთი წამეთ, ძალიან გთხოვთ ხომ? ძალიან გთხოვთ. მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით, უნდა გაიყვანონ თუ არა საზღვარგარეთ სამკურნალო? მეუფეშიო, აუცილებელია საპატრიარქოს პოზიცია, თუ შეიძლება? უნდა შეიძლება კი აქვს ეკლესიას მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე აზრია. мама андрия ту შეიძლება მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე? ბაშვაშია მიხეილ სააკაშვილის, მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა არის კრიტიკულად მძიმე, ამას გეკითხები? შენდობას ვითხოვ რა. мама андрия, მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა ეკლესია. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე 90 წლის იუბილესთან დაკავშირებით მილოცვებს იღებს მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქიდან და ასევე მან დღეს მილოცვა მიიღო რუსეთის პატრიარქისგან, კირილესგან. თუმცა შეიძლება ითქვას ის, რომ ეს მილოცვა იყო არაკორექტული, რადგანაც ტიტულარული შეცდომა იყო მილოცვაში, ეს იყო მიზანმიმართული თუ უბრალოდ იყო შეცდომა, ეს ჯერჯერობით გაუგებარი არის, როგორც საზოგადოებისთვის ცნობილი არის. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ტიტული არის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი, ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტი. თუმცა რატომღაც კირილეს მილოცვაში არ ფიქსირდებოდა ცხუმაფხაზეთის და ბიჭვინთის მიტროპოლიტის წოდება. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ პოზიციის დაფიქსირება ვთხოვეთ სასულიერო პირებსაც, ასევე მილოცვაში ვკითხულობდით იმას, რომ კირილე ხასუსვამდა კათოლიკოს
კათოლიკოს პატრიარქის განათლებას, რომელიც მან რუსეთში მიიღო და სწორედ ამ განათლების შემდეგ დაინიშნა ის იმ თანამდებობაზე, რომელსაც ახლა იკავებს. ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს კომენტარი გააკეთა გია ვოლსკიმ, რომელიც მიმდინარე გამხმაურებას უწოდებს არაკორექტულს და უწოდებს, რომ და ამბობს, რომ ეს იყო პოლიტიკური ნება მხოლოდ და მხოლოდ კირილესი, თუმცა ეს იყო ასევე მისი ნება და ამ საკითხთან დაკავშირებით დამატებითი კომენტარის გაკეთებას არ აპირებდა. გარკვეულ პოლიტიკურ ამოცანას ემსახურება და მისი დამოკიდებულება, არა მარტო მისი პირად დამოკიდებულება, რუსეთის პოლიტიკის დამოკიდებულება ამოიხატება აი ამ ტექსტში, რომელიც მიიღო. თუმცა ეს მინოცვა ესეთი ჩვეულებრივი ამბავია, ერთმანეთს ულოცავენ სასულიერო პირები, მაგრამ სამწუხაროდ აი ამას გარკვეული პოლიტიკა ახლავს. რაც რასაგვირველია კერილეს მილოცვაშიც აისახება. რუსეთის პატრიარქის მილოცვაზე. რუსეთის პატრიარქის მილოცვაზე. რამე ისწავლეთ ამ მილოცვას? არასრული სტატუსით მიულოცას ილია მეორეს დაბადების დღე. მამა ანდრია, უბრალოდ. თქვენი პოზიცია როგორი არის? ჩემი პოზიცია არის, რომ თავარართან არ ვთანხმობ. როგორ შეხვდით ამ მილოცვას? მოგეწონათ თქვენ პირადად ესეთ მილოცვა არასრული სტატუსით? თავარართან არ ვთანხმობ. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორეს 90 წლის იუბილე ოპერისა და ბალეტის თეატრში ღონისძიებით აღინიშნება. აქ იმყოფებიან მაღალი იერარქიის სასულიერო პირები, ასევე სხვადასხვა ეპარქიის წარმომადგენლები. ჩვენ დღეს მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით დაგვესვა შეკითხვები მათთან, უშუალოდ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან და მის გადაყვანასთან დაკავშირებით მესამე ქვეყანაში სამკურნალოდ, თუმცა არც ერთმა მათგანმა მედიასთან კომენტარის გაკეთება არ ისურვა.